დღეს ესე იგი მეგობრებო, ძაფებსა და ქსოვილებზე გვექნება ვიდეო. აი მოდი ეს მე თქვენითაც გადაიკითხეთ, თუ გნებავთ, დააპაუზეთ და თქვენითაც შეგიძლიათ გადაიკითხოთ. ხა მე უნდა წავიკითხო და გეტყვით ხა რა არის ეს. მე ვიკიპედიასაც დავიხმართ და ჩემს ტექსტსაც წავიკითხავ და ენციკლოპედიასაც. ესე იგი, პირველ რიგში დავიწყებ, უნდა ვისაუბროთ ძაფებზე და ქსოვილებზე. მოდი ეს გადავიკითხოთ, ეს სამრეწველო რევოლუცია რა. ეს სოფელში ერთ-ერთი ენციკლოპედიაში იყო, მოგეთ ერთ-ერთი ენციკლოპედიაშია რა, ახალი ენციკლოპედიაში იყო ეს თავი სამრეწველო რევოლუცია და რადგან ახლა გაყალბებული ისტორიაზე მქონდა დასაკრავისია დაწყებული, გადავიღე მეთქი ეს უეჭველად დამჭირდება და გამომადგება თქო, ფოტო გადავიღე და აი კომპიუტერში გავხსენი ახლა ეს ფოტო. რომ ეს გვერდი მქონოდა. დღევანდელი ვიდეო გაყალბებულ არქეოლოგიაში ჩავსვი, იმიტომ რომ ეს ძუძვანას მღვიმეს უკავშირდება და იქ აღმოჩენილ პირველ ძაფს რა. ეხლა წავიკითხოთ. სამრეწველო რევოლუცია. ეს არის ოფიციალური ინფორმაცია ჯერ. მე-18 საუკუნის დასაწყისიდან იმ სამუშაოს შესასრულებლად, რაც ადრე ხელით კეთდებოდა, თანდათან მანქანების გამოყენება დაიწყეს. მოგვიანებით ნედლეულისა და მზა საქონლის გადასაზიდად არხები და რკინიგზები აიგო. ამ მოვლენებმა მნიშვნელოვნად შეცვალა ადამიანის ცხოვრებისა და შრომის წესი. დღეს ყოველივე ამას ერთად აღებულ სამრეწველო რევოლუციას ვეძახით. სამრეწველო რევოლუციის საფუძვლად ორთქლის ძრავა იქცა. მინდა შეგახსენოთ, რომ ორთქლის ძრავაც გამოგონილი ფეიკია. ორთქლის ძრავა არ არსებობს. სამრეწველო კომენტარებს გავუკეთებ რა. სამრეწველო რევოლუციის საფუძვლად ორთქლის ძრავა იქცა. პირველი ასეთი ძრავა 1698 წელს გამოიგონა დოქტორმა ტომას სევერიმ. იგი კორნუოლის კალის მაღაროებიდან წყლის ამოსაქაჩად იყო განკუთვნილი. მოგვიანებით ტომას ნიუკომენმა და ჯეიმს უატმა ეს ძრავა გააუმჯობესეს, რამაც შესაძლებელი გახადა მისი გამოყენება სხვადასხვა საწარმოებში. ამას კი შემდეგად იაფი მასობრივი პროდუქციის დამზადება მოჰყვა. საფეიქრო ფაბრიკები. სამრეწველო რევოლუციამდე ტილოსა და შალის ძაფს ხელით ართავდნენ და ქსოვილს სახლებში ქსოვდნენ. ესეც ფეიკია, რა თქმა უნდა, ხელით ვერ დაართავ ამას. ისეთი მანქანების გამოგონებამ, როგორც ჯონ კეის მიერ 1733 წელს გამოგონებული დაზგა იყო, ქსოვის პროცესი დააჩქარა. ჯეიმს ჰარგრივზის სართავმა მანქანამ ჯენიმ 1764 წელს შესაძლებელი გახადა ერთ ადამიანს იმდენი ძაფი დაერთო, რამდენსაც წინათ 16 ადამიანი დაართავდა. მე-19 საუკუნის დასაწყისისათვის ხალხი უკვე შინ კი არა ახალ ფაბრიკა ქარხნებში მუშაობდა, რომლებიც იმისათვის აიგო, რათა ახალი ვეებერთელა მანქანები დაეტია, რომლებსაც წისქვილის ბორბალი ან ორთქლის ძრავა ატრიალებდა. წისქვილის ბორბალზე ხო გასაგებია უკვე. რკინა 1713 წელს აბრაჰამ დერბიმ რკინის გამოსადნობად ხის ნახშირის ნაცვლად კოქსის გამოყენება დაიწყო. ამის წყალობით რკინის წარმოება შეშაზე აღარ იყო დამოკიდებული, ხოლო თუჯი მნიშვნელოვნად გაიაფთა. 1784 წლისათვის ჰენრი კორტმა ნაჭედ ნაკეთობათა დამზადებისათვის განკუთვნილი თუჯის გაწმენდის ხერხი გამოიგონა. მეტალურგია ბრიტანეთის მრეწველობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დარგი. აქ რაღაცა ქვედა შენიშვნა არის. ბამბის ხო ეს ნახატზე ბამბის ართავი დაზგა თქვენ ნახეთ უკვე. ბამბის ართავი დაზგა, რომელიც 1768 წელს გამოიგონა რიჩარდ არკრაიტმა, ასეთი მანქანების წყალობით შამბა შალზე პოპულარული გახდა და მე-20 საუკუნემდე ბრიტანეთის ეკონომიკაში არსებით როლს ასრულებდა. გავაგრძელოთ. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დარგი გახდა რკინას იყენებდნენ მანქანა-იარაღების ხიდების, მოგვიანებით კი სამრეწველო რევოლუციის ხანაში რკინიგზების მშენებლობისას. ქვანახშირი და არხები.
ორთქლის ძრავებსა და მეტალურგიას ქვანახშირი საწვავად სჭირდებოდა, ხოლო მზარდ მოსახლეობას საცხოვრებლის გასათბობად და კერძების დასამზადებლად. იმისათვის, რომ ქვანახშირი ყველაზე საჭირო ადგილას მიეტანათ, არხები გაჰყავდათ. 1759-1840 წლებში ბრიტანეთში დაახლოებით 6840 კილომეტრი არხი გაითხარა. ასე იქმნებოდა იმ სატრანსპორტო საშუალების ქსელი, რომელიც რკინიგზის გამოჩენამდე ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისათვის. ეს რასაც ვკითხულობ, ხალხო, ყველაფერი ფეიკია. იმიტომ რომ ყველა დეტალზე ცალ-ცალკე თავი იქნება მიძღვნილი რა, იქ სატრანსპორტო კომპანიის სატრანსპორტო სისტემა რო ესე ან პირდაპირ შემოვიდა თორე რკინიგზას ისინი ვერც გააკეთებდნენ და მოკლედ რკინიგზაზე კიდე ცალკე მექნება. უწყვეტი რევოლუცია. სამრეწველო რევოლუციის შემდგომ ეტაპებზე განვითარდა ფოლადის წარმოება და გემთმშენებლობა. გაჩნდა მანქანათმშენებლობის, ქიმიური და ელექტრული მრეწველობის დარგები. მრეწველობის ახალი მეთოდები ჯერ ევროპაში გავრცელდა, შემდეგ კი აშშ-ში, კანადაში, იაპონიასა და რუსეთში. თანდათან კი მსოფლიოს ყველა დიდი ქვეყანა მოიცვა. ინდუსტრიალიზაცია დღესაც გრძელდება და ვრცელდება განსაკუთრებით ელექტრონიკაში. ეს რა არის? ხო, ეს ნახატზე რო იყო ტომას სევერის პირველი ძრავა ხიფათიანი გამოდგა, ამიტომ 1712 წელს იგი ტომას ნიუკომენმა გააუმჯობესა. მისი წყლის ტუმბო, რომელიც ორთქლით მუშაობდა, ნელა მოძრაობდა, მაგრამ ქვანახშირის დატბორილი მაღაროებიდან წყლის ამოქაჩვას მაინც ახერხებდა. მე-19 საუკუნის ინგლისელი მხატვრის ამ სურათზე ორთქლით მომუშავე წყლის ტუმბოა გამოსახული, რომელიც ქვანახშირის მაღაროს შესასვლელში დგას. სისულელე, ანუ ძრავის გამოგონება ადამიანს არ შეუძლია. ეს მთლიანად იყო ფეიკი ინფორმაცია. ეხლა უყურეთ. ესე იგი, ეხლა შეგახედებთ ქსოვილებს. აი, ბუნებრივი ბოჭკოები, ცხოველური ან მცენარეული წარმოშობის ბოჭკოები. ბამბა, მცენარეული თეთრი, აი ეს ბამბა, მცენარეული თეთრი ბოჭკო, რომელსაც სპეციალური დამუშავების შემდეგ საფეიქრო მრეწველობაში იყენებენ. სელი, აი სელის შევეხებით, სელის მცენარე ცელულოზისგან მიღებული ბოჭკოები, მისგან მზადდება ქსოვილი. კანაფი, კანაფის მცენარე ცელულოზისგან მიღებული ბოჭკოები, რომლისგანაც ძირითადად ამზადებენ თოქს, ბაგირს. ჯუთი, ჯუთის ცელულოზისგან დამზადებული ბოჭკოები, რომლისგანაც ამზადებენ უხეშ ქსოვილს, გამოიყენება ტილოს შესაკერად. აბრეშუმი, ძაფისებრი ბოჭკოსგან დამზადებული ნაზი მსუბუქი ქსოვილი. ბოჭკო მიიღება აბრეშუმის ჭიის პარკისგან. შალი, ზოგიერთი ცხოველის თხის, ცხვრის და ასე შემდეგ ბეწვისგან დამზადებული თბილი ქსოვილი. ახლა იქ ძაფი რაც მიჭირავს სიტყვაზე რო ავიღოთ, ხო, ეს და კიდე აი ძაფები რაც არის რა. აი ძაფები. ეს არცეთი არც არის და ვერც იქნება ბუნებრივი რამე მე აი ამ ბოჭკოებისგან თუ რაც არის რა. სინთეტიკური ბოჭკოები. ეს არის რაღაცნაირად შექმნილი, ხელოვნურად შექმნილი, რომელსაც ადამიანი არ აწარმოებს. სად არის? ადი ესე მივაახლოვო. პოლიესტერი სინთეზური ბოჭკოსგან დამზადებული ხელოვნური ქსოვილი, ვისკოზა, ხელოვნური აბრეშუმი, ნეილონი, სინთეზური ბოჭკო, ამ ბოჭკოს ქსოვილი, რომლისგანაც ამზადებენ წინდას ან საცურაო კოსტიუმს, აკრილის ბოჭკო, ხელოვნური ბოჭკო, რომელიც მზადდება პოლიმერიზაციით, მისგან მიიღება რბილი და კაშკაშა ქსოვილი, სპანდექსი, ელასტიკური, სინთეტიკური ქსოვილი, საცვლების ან სპორტული სამოსის შესაკერად. რბილი ქსოვილი, რომელიც კონვეიერული წესით მზადდება დაზგაზე ან ხელით მოქსოვილია ბოჭკოებისგან. აბა თუ გაჩვენდებიან ახლა ეს ზაღლები. ფლანელი, ტილოს მსგავსად ნაქსოვი, ბამბის ან მატყლის რბილი ქსოვილი პიჟამებისა და საწოლის თეთრეულის შესაკერად. ჯინსის ნაჭერი, მაგარი ქსოვილი, რომლისგანაც ამზადებენ შარვლებსა და ქურთუკებს. ძალიან საინტერესოა, რისგან ამზადებენ ამას. აი ეს რა არის, იცით ხახნო, რაც არ უნდა დააკომენტაროთ, იმაზე მყარი არგუმენტი, აი რაღაცა ხო შეიძლება დააკომენტაროს ადამიანმა. აი მყარი არგუმენტი, ოფიციალური ენციკლოპედია. სატინი, აბრეშუმის მსგავსი პრიალა ქსოვილი, ანუ ეს ოფიციალური მხარე რა, წყარო. სატინი, აბრეშუმის მსგავსი პრიალა ქსოვილი, რომლისგანაც ძირითადად საცვლებს ან სარჩულს ამზადებენ. სარჟი, ირიბხაზებიანი ქსოვილი, გამოიყენება უნიფორმების ან კოსტიუმების შესაკერად. ტიული, თხელი ბადისებრი გამჭვირვალე ქსოვილი. ხავერდი,
რბილი ხაოიანი ქსოვილი, ტვიდი ერთგვარი საკოსტიუმე ქსოვილი, რომელიც დაზგაზე მოქსოვილი შალისაგან მზადდება. ეს კერავისთვის განკუთვნილი ვლოგია რა. აი დიდი ვიზუალური ენციკლოპედია შეგიძლიათ შეიძლება გარეკდა იყოს შეცვლილი ნახატი, თორე იგივე ბიბლიაში შეიძინოთ. ახლა გადავიდეთ დაზგებზე, აბა. აი რაღაცა არის მუსიკალური აქსესუარი, აქეთ რაღაცა დაზგები რაღაც ქსოვილისზე ძაფით ფიგურების არგუმენტებისგან გამოყენების დახმარებით. აი შეხედეთ. აი ვერ დაგათვალიერებინებთ. თქვენ რაც უნდა დააკომენტაროთ იმაზე უფრო უკეთესი არგუმენტები ოფიციალური წყაროს სასარგებლოდ. სხვადასხვა ტიპის ქსოვა და კერვა და ასე შემდგომ. ეს ხა თანამედროვე დანადგარი უკვე ეს საკერავი მანქანა. ყველაფერი არის მოცემული აგერ. ქსოვა რაღაცა წაღმაუყმა ნაქსოვი, ბუკლე ნაქსოვი, ზოლზოლიანი ნაქსოვი, აი ყველაფერი არის მოცემული. ეს დაზგები რას როგორ აკეთებს და ასე შემდგომ. ეს სავარაუდოდ ძველი დაზგები დაზგასავით. ნაკეთობის შექმნის მიზნით ძაფების ქსელისა და მისაქსელის ჩაწვნა. გავაჩერებ. თუ დაგჭირდებათ რომ გადაიკითხოთ, სანამ თავს წავიკითხავ. აი ეს არის კვლევა ძიება და გამოძიება, რასაც ქვია. აი რაც ჩვენ გვაინტერესებს. მაგერ ბატონო. აი. კვეთა, განასკვა, ჭრა, გადაბმა ტექნიკები რა თანაბარი ქსოვა, უჯრედოვანი ნაქსოვი, ატლასისებრი ნაქსოვი, მისაქსელი ძაფი. აი ესენი იყო რა. ოფიციალურ წყაროებს ესე იგი გავეცანით, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. აქ კიდე რა მაქვს. ხო. აი ახლა შეხედეთ როგორი თემა არის. ძუძუანას მღვიმეში აღმოჩნდა პირველი ესე იგი ძაფი რა. აი მოდი ეს წავიკითხოთ. ეს არის იმერეთში. ძუძუანას მღვიმე, კარსტული წარმოშობის მღვიმე საქართველოში, ჭიათურის მუნიციპალიტეტში. მდებარეობს სოფელ მღვიმევის ტერიტორიაზე, მდინარე ყვირილის მარჯვენა შენაკადის ნეკრისის მარჯვენა ნაპირზე, ზღვის დონიდან 515 მეტრ სიმაღლეზე, წარმოადგენს მრავალფენიან ზედა პალეოლითიდან ადრინდელ ბრინჯაოს ხანამდე მღვიმე ნამოსახლარს. აღმოაჩინეს 1976 წელს არქეოლოგ დავით თუშა-ბრამიშვილის ხელმძღვანელობით. ძუძუანას მღვიმის სიღრმეა 160 მეტრი, მოკლედ მონაცემები წერია მერე. იგი მსოფლიომ გაიცნო მას შემდეგ, რაც აქ უძველესი ადრე ზედაპალეოლითური 34,000 წლის წინანდელი სელის ძაფი იპოვეს, რომელიც მსოფლიო მნიშვნელობისაა. და გათხარეს 8 ლითოლოგიური ფენა. აი შეგიძლიათ ვიკიპედიაში გაიცნოთ ამ ინფორმაციას ძუძუანას მღვიმე. აი შეხედეთ. იგი მსოფლიომ გაიცნო მას შემდეგ, რაც აქ უძველესი ადრეული ზედა პალეოლითური 34,000 წლის წინანდელი სელის ძაფი იპოვეს. და ახლა გაჩვენოთ სელის ძაფი. სელი. ხედავთ ხახმო, სელი. აი. სელი. და პატაროდები ხომ ყოველ შემთხვევაში. აი ფოტოს ხო ხედავთ სელის რა არის. აი ამის ძაფზე არის საუბარი, წარმოგიდგენიათ? ძუძუანას მღვიმეში ჯერ მე არ ყოფილვარ ძუძუანას მღვიმეში, მღვიმევის მონასტერში და იქით კი ვიყავი, მაგრამ აუცილებლად წავალ, რა ვიცი, არ ვიცი, როდის წავალ. მაგრამ წავალ და გადავიღებთ ვიდეოს. კარგია რომ ეს ინფორმაცია ძუძუანას მღვიმეში წასვლამდე გავიგე. აქ რა გვაქვს? აბრეშუმის დიდი ისტორია. ამას აგიკითხავთ ბოლოში. ეხლა მოდი წავიკითხოთ ინფორმაცია, ანუ გაყალბებული ისტორიის შესახებ, რაც გაყალბებულ არქეოლოგიას უკავშირდება. ანუ სელის ძაფის პოვნა, ანუ აი როგორ თემა არის, იცით რომ სელის ძაფს ვერაფრით ვერ აწარმოებდნენ ძველად, შანსი არ არის, ეს არის გამორიცხული თემა. თუ არა და თუ რა, მაშინ სხვა ცივილიზაციური ჩატვირთვის დროს მაშინ მათაც ესე მისცეს მდგომარეობაში ძაფები და ქსოვილები, როგორც ჩვენ გვაძლევენ. ეხლა წავიკითხოთ. ეს ოფიციალური წყაროებს გავეცანით, ეხლა წავიკითხოთ. ძაფებსა და ქსოვილებს ჩვენ არ ვაწარმოებთ.
ყველა ძაფითა და ქსოვილით გვამარაგებს ის ცივილიზაცია, რომელმაც დედამიწაზე ჩაგვტვირთვა. ბუნებაში არაფერი არ არის, რისგან შეიძლება რომ ძაფი გაკეთდეს და არაფერია, რისგანაც ქსოვილს დაამზადებ. იმიტომ რომ მთელი ეს ისტორია აბრეშუმის ჭიის შესახებ ეს უბრალოდ სასაცილოა. აქ ჩვენ ვხვდებით ობობას და მის ქსელს. პარალელია გავლებული, თორე ობობა კი არ არის, აბრეშუმის ჭია. ობობა მის ქსელს რომ ქსოვს, აქაც იგივე ვარიანტი, ანუ აბრეშუმის ჭიის ვარიანტიც იგივეა, თუნდაც თუ გინდათ ვიდეოები ნახეთ, ჩვეულებრივი ობობას ქსელია. რამე რკინაა იქ, მისგან ძაფების ქსოვას ვერ შეძლებ, მით უმეტეს მტკიცე ძაფების. ასევე ის რომ აბრეშუმის ისტორიაში თითქოს და ქსოვილის დანადგარის გარეშე ქსოვდნენ, ეს საერთოდ აბსოლუტურად აბსურდულია. ქსოვილს დაზგის გარეშე ვერასოდეს ვერ მოგსოვთ. ცოცხით გაწმიდეთ ობობას ქსელები, წრეზე შემოახვიეთ და გადააგდეთ, იგი მუდმივად ვერ შეინახება. აი ჩვენ ვატარებთ სამოსებს, აბრეშუმის შარვალს ვიყენებთ წლების განმავლობაში და მთელი საქმეც ამაშია, რომ ქსელი ამდენ ხანს ვერ გაძლებს და ვერ შეინახება. ყველა ქარხანა, რომელიც ძაფებს აწარმოებს, ესენიც ფუტლიარებია და სინამდვილეში ძაფებს არ აწარმოებენ. ესენი დემონსტრაციული ქარხნებია, მათ შეუძლიათ დარგვა, დახვევა, დაჭრა, ზომებად, ქსოვილის საწარმოო განაწილება და ასე შემდეგ. საერთო ჯამში საქონლის გასაყიდად გამზადება. მცენარეები, რომლებიც რაიმე სახის ფუმფულას წარმოქმნიან, მაგალითად ვერხვის ფუმფულა, ბაბუაწვერა, ბამბა, ესენი ბოჭკოები არ არის. ესენი რაღაც ფუმფულებია, რომლებიც როგორც ბოჭკოების გამოყენება არ ხდება. მათ შეიძლება დემონსტრაციულად გაჩვენონ, რომ რაიმეს ქსოვენ ან ახვევენ და ასე შემდეგ. მაგრამ ბოჭკო დიდხანს ვერ იცოცხლებს, იმიტომ რომ ფუმფულა გახლავთ მცენარე. წვიმაში ეს ფუმფულას ქსოვილის სამოსი დასველდება, მთლიანად დაიხვევა და ეგრევე გადასაგდები იქნება. რაიმე მცენარეული მასალისგან ქსოვილის დამზადება შეუძლებელია. ის ცივილიზაცია, რომლებმაც ჩვენ ჩაგვტვირთეს, პირდაპირ აწარმოებენ ძაფისა და ქსოვილის მასალებს. შეიძლება არაფრისგანაც კი ფრჩხილებში. მხოლოდ ამ არაფერში რა იგულისხმება, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ეს გახლავთ მათი არასინთეტიკური წარმოება, ისინი ქმნიან ნივთიერებებსა და მატერიალებს. შესაძლოა რაიმე ხელოვნური ინტელექტის მსგავსის დახმარებით. რა თქმა უნდა, ისეთ ხელოვნურ ინტელექტზე არ არის საუბარი, როგორც ჩვენ მოგცეს. ისინი ბრძანებას აძლევენ ხელოვნურ ინტელექტს, რომ რაიმე ძაფისმაგვარი შექმნას, ასეთი და ასეთი მახასიათებლებითა და ფერით. შეიძლება მათ აქვთ ისეთი მოდული, რომელიც ამ ყველაფერს არაფრისგან ქმნის. ჭინჭრის ამბავიც რა თქმა უნდა სასაცილოა. ჭინჭრისგან ვერანაირ ბოჭკოებს თქვენ ვერ შეინახავთ, ეს ხომ მცენარეა. იგი უბრალოდ გახმება, დაჭკნება და უარგისი გახდება. პერანგი დაგისველდებათ, დაიხვევა, მერე გახმება და მოგიწევთ მისი გადაგდება. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს მცენარეა. ასევე არსებობს მატყლი, სხვადასხვა ტიპის ცხოველების ბეწვისგან დამზადებული მატყლი და მას მოხმარების საკმარისად დიდი ვადა გააჩნია და დიდხანს ინახება და მისგან რაღაცის დამზადება უკვე შეიძლება. ყველა ძაფითა და ქსოვილით ჩვენ უცხო ცივილიზაცია გვამარაგებს და ეს ფაქტი, ამ ძაფებით ქსოვილების წარმოება ჩვენს დანადგარებზე შეიძლება არც კი ხდებოდეს. გარკვეული უხეში მატერიის და მცირე რაოდენობით კი ბატონო, რამდენიმე დანადგარი იდგება და ვიღაცა ამუშავებს, მაგრამ როგორც ოფიციალურად 8 მილიარდ ადამიანს ყველას რაღაცა აცვია. ფრჩხილებში, ესე რომ ვთქვათ, 8 მილიარდი ეს ოფიციალურად არის, სინამდვილეში 2 მილიარდიც არ არის დედამიწაზე. ამაზე კიდე ცალკე ვიდეო იქნება. ეგეც გაყალბებულია სოფლიოს რიცხოვნობა. აი ნავთობისგან კი თქვენ ქსოვილებს ნამდვილად ვერ დაამზადებთ. რაც არ უნდა უქნათ ნავთობს, ეს მაინც არ გამოგივათ. ნავთობისგან, ანუ ცხელი ნივთიერებისგან, რომელიც იწვის კიდევაც და ნარჩენებსაც კი არ ტოვებს და მხოლოდ კვამლია მისგან. შეუძლებელია ასეთი სითხისგან თქვენ დაამზადოთ მყარი ნივთიერება. ვერც ფერების მიღებას შეძლებთ მით უმეტეს. ნებისმიერი წვიმა ამ ბამბის ქსოვილს დაახვევს და აჩეჩავს. მთელი ეს ზღაპრები, რომ თითქოს ადამიანები სამოსებს ამზადებდნენ, მით უმეტეს რომ ძველ დროში სრულიად გამოგონილია. გამოგებარია ქსოვილი რისგან უნდა დაემზადებინათ, რასაც შემდეგ სამოსად გამოიყენებდნენ, ისევე როგორც დღეს. მე არც კი გამიკვირდება, რომ სამოსის ძირითადი მასა ეს შარვლები, პერანგები, ტანსაცმელები და 1000 რამ პირდაპირ მზამ მდგომარეობაში მოგვეწოდებოდეს იმ უცნობი ცივილიზაციისგან. ხუმრობით რომ თქვათ, როგორც ჰუმანიტარული დახმარება.
აქედან გამომდინარე ვერანაირი ეგრეთ წოდებული აბრეშუმის დიდი გზა ვერ იარსებებდა თავისი აბრეშუმის ქსოვილისა და აბრეშუმის ჭიებით ვაჭრობით და მოვაჭრეებით, რომელიც სხვათა შორის სულ ახლახანს იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში მოხვდა მატერიალური თუ არამატერიალური კულტურის ამბავში. აქვე აღსანიშნავია გაყალბებული არქეოლოგიისა და გაყალბებული ისტორიის ქროსოვერის გადაკვეთა ჭიათურაში არსებული ძუძუანას მღვიმე, სადაც ოფიციალური წყაროებით არქეოლოგებმა ისტორიაში ყველაზე ძველი ეს სელის ძაფირმა აღმოაჩინეს. ეს ინფორმაცია უკვე წაგიკითხეთ. აი ამის თქმა მინდოდა ეს დანადგარებიც ამიტომ გაჩვენეთ, აი ეს ბოჭკოებიც ახლა რაც გაჩვენეთ, აი სინთეტიკური ბოჭკო, ცელულოზის ბოჭკო, რაღაც აბრეშუმი ძაფისგან ბოჭკოებს, ფლანელი, ტილოს მსგავსად ნაკსოვი ბამბის ან მატყლის ქსოვი, ანუ ეს ყველაფერი არის ტყუილი, აი აქ რაც წერია. და ახლა ბოლოს წავიკითხოთ აბრეშუმის ისტორია. პატარა ის არის ესეც ვიკიპედიიდან აბრეშუმის წარმოება, აი შეხედეთ აბრეშუმის წარმოება ჩინეთში ნეოლითური იანგშაოს კულტურიდან ძველი წელთაღრიცხვით მეოთხე 1000 წლეულიდან იწყება, რაც ამ ქვეყანას 1000 წლეულების განმავლობაში მონოპოლიას აძლევდა. ტანის დინასტიის მმართველობისას აბრეშუმის სფეროს სოციალური სტატუსის განსაზღვრის ფუნქციაც ჰქონდა. აი სხვათა შორის სულ მაპწუხებდა ეს საკითხი, ანუ როცა მე მოვისმინე გაყალბებულ ისტორიაში, რომ იაპონიისა და ჩინეთის მთელი ისტორია თავის იმპერატორებით და იმპერიებით გამოგონილია თქო, აი ეს მაწუხებდა ამათი დიდარი კულტურაა, რა მეთქი, აბა მაშინ ეს კულტურა საიდან მოდის? ანუ გამოდის რომ და ამაზეც უკვე მე მაქვს პასუხი, რომ ჩატვირთულია ეს ყველაფერი. ასევე მოიცა იმას მე ვიდეოში გეტყვით, ხო, მოკლედ ერთ-ერთ გათხრებზე ჩინურზე. სად ვიყავით? ახალი წელთაღრიცხვით მეოთხე-მეექვსე საუკუნეებში აბრეშუმის მოყვანა გავრცელდა იაპონიასა და ბიზანტიაში. აი ეს გავრცელდა ისე არხეინად უწერიათ, რანაირად გავრცელდა, გზები არ არსებობდა ხალხო. სად იაპონია, სად ბიზანტია. აი წარმოიდგინე რა გზები არ არსებობდა. აი ხა ელემენტარული ავტობანი რო აიღო, აქედან იმერეთს ვერ მიაგნე, ფეხით რო წახვიდი, ადამიანი რუკა რო არ ქონდეს და იმერეთამდეც ვერ ჩახვალ რა. აი იაპონია, სად ბიზანტია. შემდეგ არაბულ ქვეყნებში ჩინური აბრეშუმი კვლავ დომინანტურად დარჩა მაღალი ხარისხის ბაზარზე. ესე იგი, ისტორიაში ისე წერია, გეგონება ეს ვაჭრობა, აი ეკონომიკა ისე ყვაოდა და ვაჭრობა მიდიოდა ისეთი გამალებით, აი დუბაის შეშურდება რა. ესე იგი 10 საუკუნის კი 2 და 3000 წლის წინ ისეთი ჩქარი ვაჭრობა მიდიოდა, უჩქარესის ტემპებით, რომ ჩვენ დროს ბევრად უსწრებდა, ჩვენ დროს, სადაც გატკიცუნებული ტრასებია, წარმოიდგინეთ, აი ისეთი ტონით წერია ეს ყველაფერი. აი მე თვითონ სასაცილო ჯვაროსნული ლაშქრობების შედეგად წარმოება ევროპაშიც გავრცელდა, განსაკუთრებით იტალიაში, ხოლო მე-16 საუკუნიდან საფრანგეთმაც ჩამოაყალიბა აბრეშუმის ეკონომიკურად მომგებიანი ინდუსტრია. ინდუსტრიულმა რევოლუციამ ბამბის იაფი წარმოების გზით აბრეშუმის შედარებით ნაკლებად ხელმისაწვდომ ფუფუნებად აქცია. ჟაკარდის დაზგის მსგავსი ინოვაციები ხელს უწყობდა წარმოების გამოუჯობესებას, თუმცა ეპიდემიამ მრავალ რეგიონში ინდუსტრიის დაცემას ხელი შეუწყო. მე-20 საუკუნეში ლიდერის პოზიცია კვლავ აზიამ, ჩინეთმა და იაპონიამ დაიბრუნა, მიუხედავად იმისა, რომ სინთეტიკურმა ქსოვილებმა, როგორიცაა ნეილონი, აბრეშუმის გამოყენება შეამცირა. ის დღესაც ითვლება ძვირფას და პრესტიჟულ ქსოვილად. აი აქ რა წავიკითხეთ საინტერესო, ჯვაროსნული ლაშქრობების შედეგად წარმოება ევროპაშიც გავრცელდა. ესე იგი ჯვაროსნულ ლაშქრობებს დაჟე წარმოებაც წაუღიათ გზა და გზა, წარმოგიდგენიათ ხალხო, სასწაული თუ გინახავს. აი ეს თლიანად ეს ისტორია რასაც წაიკითხულოთ, ეს არის ხელოვნური ინტელექტის გამოგონილი. ამაზე ვიდეო მიდევს, სოფლიოს ისტორია ხელოვნური ინტელექტის მიერ არის დაწერილი, თქო, ანუ გაყალბებული ისტორიის დასაკრავსიაში დევს ეგ. ეგ ყველაფერი. ოღონდ ხელოვნური ინტელექტი ხალხო, ჩვენ რო ხელოვნური ინტელექტი გვაქვს, ეგ არ არის რეალურად ხელოვნური ინტელექტი, ეგ არის აი როგორც კალკულატორი ჩათვალეთ რა, შეყვანილია მონაცემები და ის უკვე რაღაც გამოთვლებს აკეთებს. და ასე ვთქვათ, აი როგორც ახლა ლექტორი არის ნასწავლი და თავის გამოცდილებას გიზიარებს, აი ეგრე თემ სოფლიოს ინფორმაციასთან აქვს სტომა და ეს არის რობოტი, რომელიც ანალიზს უტარებს ამ ინფორმაციებს. რეალური ხელოვნური ინტელექტი მათ აქვს და ხელოვნური ინტელექტი რას ნიშნავს ამის გაგება, თუ გვინდა უნდა ჩავწვდეთ
აი ამ რეალურ ინფორმაციებს. თუ სად რა იწარმოება, როდესაც შენ აი მაგალითად ხო არის ახლა 3D პრინტერები, აი პატარა დრაკონებს და რაღაცებს, სათამაშოებს და რაღაცებს რა პრინტერებენ, რასაც გინდა დაგიპრინტერებენ. მაგრამ იქ რაღაც მასალას დებენ. აქ შესაძლებელია მასალის ჩადებაც კი არ ჭირდება. ანუ ან შეიძლება რამდენიმე ქიმიური ნაერთი შეუშვან და იმან ასე თქვა რაღაცა გადახარშოს, რაღაცა გააკეთოს რა ისეთი, რომ მოგცეს ძაფი. ეს ძაფი ხარ რასაც უყურებ, ნამდვილად არ არის ეს, ნამდვილად არის ის იმდენად მყარი მასალაა, რომ ამასთან სცენარისტთან რა კავშირი აქვს საერთოდ. ან თუნდაც ნაჭრებს, აგერ წადით ლილოს ბაზარში და ნაჭრები იყიდება რა, იმ სამკერვალოები მანდედან მარაგდება, ლილოდან მიაქვთ ყველას თითქმის ნაჭრები მიაქვთ ლილოდან, ვისაც სამკერვალოები აქვს და ვინც მუშაობს სამკერვალოებში. მოკიდე ხელი, აბა რა ის ქსოვილები რანაირად უნდა გადამუშავო, ისეთი რომ ეგეთი მყარი მატერია და ის მიიღო რა, ნაჭერი, გამორიცხული. ეს არის შემოტანილი ქსოვილი. საიდანაც ჩვენთვის უცნობი. მოკლედ დღევანდელი თემა ეს იყო, ამოიწურა. ეს გახლავთ გაყალბებული არქეოლოგიის ამბავი. გაყალბებული ისტორიასთან ერთად რა. წინ ბევრი საინტერესო რამე გველოდება კიდევ.